ჩვენ ქალაქებში, ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თქვენ მიერ არის გაღატაკებული, განადგურეს პირას მისული. სააკაშვილი სააკაშვილის წინააღმდეგ პრეზიდენტის საკუთარ პროექტებს აკრიტიკებს. დონამ როგორც ჩვენ მოულოდით, ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ საწარმოებული გასა იყო შიგიდან, ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის. იუნესკოს დასკვნა საკმარისი არ აღმოჩნდა, ბაგრატზე სარემონტო სამუშაოები პატრიარქმა შეაჩერა. ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია შეჩერებულია, თუმცა ხელოვნება ცოდნეთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ტაძარმა თვითმყოფადობა უკვე დაკარგა. რეაბილიტაციის შეჩერება კათოლიკოს პატრიარქმა მოითხოვა და მიმდინარე სამუშაოებს საპატრიარქოსთან შეუთანხმებელი და თვითნებური უწოდა. პატრიარქი მეათე საუკუნის ძეგლში ჩაშენებული ლითონის კონსტრუქციის დემონტაჟსაც ითხოვს. ხელისუფლება დღეს აცხადებს, რომ რეაბილიტაციის დეტალებს სიამოვნებით გააცნობს საზოგადოებას, თუმცა წლებია საზოგადოების პროტესტი ხელისუფლების ყურადღების მიღმა იყო დატოვებული. პრეზიდენტი ჯერ კიდევ ორი თვის წინ არწმუნებდა საზოგადოებას, რომ ბაგრატის ტაძრის რესტავრაციის პროექტი იუნესკოსთან შეთანხმებულია. მეათე საუკუნის ტაძარი საერთაშორისო ორგანიზაცია მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიიდან საფრთხის ქვეშ მყოფ ძეგლთა ნუსხაში სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებისთანავე გადაიყვანა. საერთაშორისო ექსპერტთა რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობამ კი ასეთი შედეგი გამოიღო. ბაგრატის ტაძრის ავთენტურობა იმდენად შეცვლილია, რომ აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომლის გამოც მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. იუნესკოს წინასწარი დასკვნა არა, მაგრამ პატრიარქის საკვირაო ქადაგება ხელისუფლებისთვის საკმარისი გახდა, მშენებლობა შეეჩერებინა. არც თუ ორაზროვან ქადაგებას პატრიარქის ბრძანებაც მოჰყვა, სადაც ილია მეორემ ტაძრის დასავლეთ მკლავისთვის მიშენებული რკინის კონსტრუქციის დემონტაჟი მოითხოვა. გავემგზავრეთ საპატრიარქოს საბჭო და ადგილზე ვნახეთ თუ რა ხდებოდა იქ. ეს დანამატები ჩვენთან შეუთანხმებლად. ჩვენ არც კი ვიცოდით ამის შესახებ. სამუშაოები ბაგრატზე შეჩერდა. ნიკავაჩეიშვილს მისივე სიტყვებით რომ თქვათ, იუნესკოს არაკომპეტენტური დასკვნის განმარტების შემდეგ იმის ახსნა უწევს, თუ რაში სჭირდება ბაგრატს ლიფტი. ის არის კიბის შუალეც იმისათვის, რომ მოხუცებს, ხანდაზმულებს გავადვილდეთ მესამე სართულზე ასვლა. ის არ არის ტაძრის სივრცეში, ის არ ეკუთვნის საკრალურ სივრცეს. საპატრიარქოსთან ყოველთვის თანხდება ყველაფერი. კამერებთან ღიად საუბარს ერიდება ქუთათელ გაინათელი მიტროპოლიტი კალისტრატე, რომელიც ტაძრის რეაბილიტაციის პროცესში უშუალოდ იყო ჩართული და იქ მისულ პრეზიდენტსაც სამუშაოების მიმდინარეობას პირადად აცნობდა. მიტროპოლიტი პატრიარქმა გუშინ საკუთარ ქადაგებაშიც მოიხსენია და ბაგრატის ისტორიული მნიშვნელობა შეახსენა. გაეროს განათლების, მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციის ხდომა ივნისის ბოლოს გაიმართება. შესაძლოა იუნესკომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხა ბაგრატის ხარჯზე შეამციროს. ქართველი ხელოვნებათმცოდნეები იზიარებენ იუნესკოს საერთაშორისო ექსპერტების მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბაგრატის ტაძარმა ავთენტურობა, თვითმყოფადობა დაკარგა. ისინი ამბობენ, რომ ამაში ნაწილობრივ დამნაშავეა როგორც სახელმწიფო, ასევე საპატრიარქო, რადგანაც 2008 წელს სწორედ სახელმწიფომ საპატრიარქო მოაწერეს ერთობლივ შეთანხმებას ხელი, რომლის თანახმადაც ბაგრატი არა კონსოლიდებული ძეგლი, არამედ მოქმედი ტაძარი უნდა გამხდარიყო. ეს არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა. ეს აღარ არის ბაგრატის ტაძარი და მე მაშინ თქვი, რომ ჩვენ ბაგრატის ტაძარი აღარ გვაქვს. ამიტომ იქ ახლა ლიფტს მიაშენებენ, გუმბათს დაადგამენ, იძამენ, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ბაგრატმა ის აუთენტურობა, ის კულტურული იდენტობა, ის რაც მახასიათებელი იყო ამ ტაძრისთვის, დაკარგა. ქართველი ანალიტიკოსების ნაწილი კი საუბრობს უნიკალური ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლის პოლიტიკურ დატვირთვაზე. ისინი ამბობენ, რომ ოქტომბრისთვის, მაშინ როცა ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ემზადება თავისი გრანდიოზული პროექტების წარდგენისათვის და პრეზენტაციისთვის, სწორედ მაშინ იყო დაგეგმილი ბაგრატის ტაძრის წარდგენა საზოგადოებისთვის განახლებული სახით. ჩვენთან საუბარში ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი ამბობს, რომ ხელისუფლება ყოველნაირად ეცდება დაითანხმოს საპატრიარქოს იმ პროექტზე, რომელიც სწორედ ახლა არის წარდგენილი ბაგრატის ტაძრის სარესტავრაციოდ. პატრიარქის განცხადება მისთვის სერიოზული დარტყმა შეიძლება აღმოჩნდეს, თუ არ გაუწია ანგარიში, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უახლოეს დღეებში იქნება ძალიან სერიოზული მუშაობა პატრიარქზე, მის გარემოცვაზე, რომ ისინი დათანხმდნენ ამავე პროექტის გაგრძელდეს რესტავრაცია ძეგლისა.
რაც შეეხება იუნესკოს მორიცხსომას, ის ივნისის ბოლოს გაემართება ქართველი ხელოვნებათმცოდნეები და თავად საერთაშორისო ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ერთი ნაკლები გახდეს მსოფლიოს კულტურული და არქიტექტურული მემკვიდრეობის ნუსხა, იმდენად რამდენადაც საქართველოს მხარემ არაერთხელ დაარღვია იუნესკოს მიერ წარდგენილი მოთხოვნები ბაგრატის ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით. Მადლობთ, მახაშ კადუა საუბრობდა ბაგრატის ტაძრის შესახებ. ძებნილი პოლიციელი საქმეზე იურისტებს კითხვები აქვთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პროკურატურისაგან საქართველოს საპატრულო პოლიციის უფროსის გიორგი გეგეჭკორის დაკითხვას ითხოვს. ლაშა კურტაინძემ წერილში, რომელიც აღიარებით ჩვენების შემდეგ მიმავლამდე ცოტა ხნით ადრე დაწერა, გეგეჭკორის მხრიდან ფიზიკურ ზეწოლაზე და ცოლშვილის გაუპატიურების მუქარაზე საუბრობს. მეცხრე არხის მიერ გახმაურებულ წერილზე შინაგან საქმე და სამინისტრო კომენტარს არ აკეთებს. სამინისტროს გუშინ გავრცელებული ფარული ვიდეო ჩანაწერი კი იურისტების აზრით საკმარისი მტკიცებულება არ არის. იმის დამადასტურებელი მტკიცებულება, რომ გადასმიიღო ეს $3000 არ არის. რა არის მტკიცებულება გავრცელებული ოპერატიული ვიდეო მასალიდან ადამიანის დასაკავებლად და რა არ შეიძლება ჩაითვალოს მტკიცებულებად? ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო მასალასთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა აქვთ. იურისტები განმარტავენ, რომ მტკიცებულებად არ მიიჩნევა ფარული ვიდეო კადრები, სადაც არ ჩანს $3000-ის გადაცემა და არ არის საუბარი თანხაზე. ამოიღო კონვერტი და ესო ჩვენგანო, რომ იცი, ანუ დაგიფასდეს და თავი დაუფასებლად არ იგრძნობ და რაც ესე სიტუაცია. შემდგომ გადმომცა კონვერტი, რომელშიც სავარაუდოდ იყო თანხა და რომელიც მივაწოდე ლაშა კურტანიძეს და თხოვე სხვა ჩანაწერების გაკეთება. ახალგაზრდა იურისტების აზრით, მტკიცებულება შეიძლება და ყოფილიყო დაკავებული კახაჭელიძისა და უკვე ყოფილი პოლიციელის ლაშა კურტანიძის აღიარებით იჩვენება. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიას ეჭქვეშ აღნებს კურტანიძის წერილი, რომელიც გუშინ მეცხრე არხს მისმა მეუღლემ გადასცა. წერილში პოლიციელი ყვება, რომ აღიარებით იჩვენება, იძულებით მიაცემინეს. ასევე აიძულეს გაეკეთებინა ფარული ჩანაწერი, რომელშიც ჩელიძისათვის პროვოკაციული შეკითხვები უნდა დაესვა და როგორმე თანხა გამოერთმია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს კიდევ უფრო დიდი კითხვის ნიშანი უჩნდება. გამდინარე იქიდან, რომ ლაშა კურტანიძე მის მიერ გაკეთებულ განცხადებაში საუბრობს ძალიან მძიმე დანაშაულის ნიშნებზე. ახალგაზრდა იურისტები სამინისტროს მაღალჩინოსნის გიორგი გედეჭკორის დაკითხვასაც ითხოვენ. ლაშა კურტანიძე წერილში სწორედ გიორგი გედეჭკორის მხრიდან ძალადობაზე საუბრობს. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შეკითხვები აქვს თავად პოლიციელი კურტანიძის ოჯახსაც. კურტანიძის ახლობლები ეჭოვენ, რომ მათი შვილი დაკავებულია და სამინისტრო ინფორმაციას მალავს. იქ არ ჩანს ეს $3000-ის გადაცემის ფაქტი და რატო არ ჩანს თუ $3000 გადაცეს ჩემს შვილს? კიდევ მაინტერესებს, სადემ ყოფება ამჟამად ჩემი შვილი? მე ჩვენ ვართ ოჯახის გაურკვეველ მდგომარეობაში, ის არის დაკავებული და ინფორმაციას ესენი არ ხდიან საჯაროს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ლაშა კურტანიძის წერილთან დაკავშირებით შეკითხვებს არ პასუხობს. საკმაოდ საინტერესო შეფასება გააკეთა დღეს ზვია ძიძიგურმა ის, რაც ორი დღეა ხდება ლაშა კურტანიძის წერილისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ მასალასთან დაკავშირებით. ზვია ძიძიგური ამ ყველაფერს ადარებს 2007-2009 წლებს, ეს ის პერიოდია, როდესაც ქვეყანაში ფარული სატელეფონო და ვიდეო ჩანაწერების ბუმია. მისი აზრით, ეს იმაში ხდება, როცა ხელისუფლებას პოლიტიკური კრიზისი აქვს. მე მინდა გითხრათ, რომ დასკვნა, რომელიც შეიძლება ზემოთქმული ამბებიდან გაკეთდეს, არის ცალსახა, რომ ხელისუფლება ძალიან უჭირს. ასეთი ჩანაწერების ვიდეო ბუმი იწყება მაშინ, როდესაც ხელისუფლებას აქვს პოლიტიკური კრიზისი. თუ მათ უნდათ რამე საქმის შეკერვა, ცოტა უფრო მეტი უნდა იმუშაონ და რაღაცა მტკიცებულებები მოიპოვონ. მათ არაფერი არ აქვს საფუძველი, ფაქტოლოგიური მასალა არ გააჩნიათ. რაც შეეხება პოლიციის მაღალჩინოსანს გიორგი გეგეჭკორს, რომელიც ლაშა კურტანიძეს მოკვლი და შემდეგ შვილისა და მეუღლის გაუპატიურები დაემუქრა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ის დღემდე არ დაუკითხავს. მადლობა იმედა დარცალია საუბრობდა ძებნილი პოლიციელის საქმის დეტალებზე. ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი გუშინ ღამე სპორტის სასახლესთან დააფიქსირეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მამუკა ჯიბლაძე სასტუმრო ჰოლიდეი ინის ვიდეო კამერებმა გადაიღეს. პოლიციის ინფორმაციით ვიდეო მასალაზე ის მეგობარმა ამოიცნო, თუმცა 52 წლის მათემატიკოსი ამ დრომდე ნაპოვნი არ არის. მამუკა ჯიბლაძე უკვე ერთი კვირაა გაუჩინარებულია 11 ივნისის სახლიდან მაიამი მინოშულთან შესახვედრად გავიდა, თუმცა მას შემდეგ დაიკარგა. პოლიციამ ჰოლიდეინის ვიდეოკამერების მიერ გადაღებული მასალა მამუკა ჯიბლაძის ოჯახის წევრებს აჩვენა, რომლებმაც დაადასტურეს, რომ პირზე აღბეჭდილი პირი მართლაც გაუჩინარებული მეცნიერია. მამუკა ჯიბლაძე, ესე იგი ღამის 2 საათზე კვირა დღეს
კამერები, რომლებიც არის ჰოლიდეინისა და სპორტის სასახლის მდებარე ტერიტორიაზე დააფიქსირა. ეს მასალა იქნა ამოღებული, ვანახით მის მეგობარს. მეგობარმა დაადასტურა. მიდა მასალას, რომლის მიხედვითაც მამუკა ჯიბლაძე ღამით ქუჩაში გადაადგილდება ვანომერაბიშვილის უწყობა ჯერჯერობით არაფერხებს. როგორც გაუჩინარებული სახლობლები აცხადებენ, მიდა მასალაზე ჩანს, რომ მამუკა ჯიბლაძე ტაქსიდან ამ ტერიტორიაზე გადმოდის, ფეხით სვლას აგრძელებს სპორტის სასახლისკენ, გადაკვეთს კოსტავას ქუჩას და მიემართება გამსახურდიას გამზირისკენ. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები სხვა ვიდეო კამერის ჩანაწერების გაშიფრვაზეც მუშაობენ, რათა დადგინდეს რა მიმართულებით განაგრძო სვლა გაუჩინარებულმა მეცნიერმა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე 11 ივნის 14 საათზე სახლიდან გავიდა და მას შემდეგ აღარავის უნახავს. მისი მეგობრები და ახლობლები მეცნიერის მოძებნაში დახმარებას პოლიციასთან ერთად საზოგადოებას თხოვდნენ. რა მეციან ამ დაკარგული პიროვნების შესახებ, რომ აცნობონ ოჯახის წევრებს, სამართალდამცავ ორგანოებს ხარტია და თხოვთ რაღაცა აქტიურად ჩაერთოს ყველა ამ ადამიანის მოძებნაში. 52 წლის მათემატიკოსი მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორია. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მაია მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ პროტესტის ნიშნად დატოვა. ამ ეტაპზე ჯიბლაძის გაუჩინარების მიზეზებზე საუბრისგან ახლობლებიც თავს იკავებენ. ფოთის თავისუფალმა ინდუსტრიულმა ზონამ პრეზიდენტის მოლოდინი არ გაამართლა. მიხეილ სააკაშვილის იმედგაცრუება საწარმოების შენების ტემპმა და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების პრობლემებმა გამოიწვია. თუ სააკაშვილი ზონის გახსნის დღეს აცხადებდა, რომ ფოთში სულ მცირე $200 მილიონი ინვესტიცია იქნებოდა მოზიდული პროექტის დაწყებიდან 4 წლის შემდეგ, ქვეყნის პირველი პირი აღიარებს, რომ მისი მოლოდინი 4-ზე მეტი საწარმოს გახსნასთან დაკავშირებით არ გამართლდა. მართველი გუნდის მიერ მომზადებული სატელევიზიო კლიპის მიხედვით, ინდუსტრიული ზონის გახსნის შემდეგ ფოთში მშენებლობა ამგვარი ტემპით უნდა წარმართულიყო. პრეზიდენტის გათვლით პროექტს ფოთისთვის მრავალმილიარდიანი ინვესტიციები, მოსახლეობის რაოდენობის გასამმაგება და ცათამბჯენები უნდა მოეტანა, თუმცა ეკონომიკური სასწაული არ მოხდა. ზონამ როგორც ჩვენ მოულოდით, ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ საწარმოები უნდა გახსნილიყო შიგნიდან, ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის, თითქმის არ მიდის მოდიყვან ამ ზონის შიგნით. ინდუსტრიულ ზონას წარუმატებელ პროექტად მიიჩნევს ფოთის საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარეც. ინდუსტრიული ზონა ეს იმას არ ნიშნავს, რატო განაცხადო. აქ უნდა შეიქმნას საკანონმდებლო ბაზა, აქ უნდა შეიქმნას დემოკრატიული ინსტიტუტები, რომ ინვესტორი, რასაც ქვია ინვესტორისათვის, უნდა შეიქმნას ის პირობები, რომ ინვესტორი დარწმუნდეს, რომ ქვეყანაში შეიძლება სერიოზული ინვესტიციის შემოტანა, არ შეიძლება ქვეყანაში პრეზიდენტი იყოს გარანტი მარტო. პრეზიდენტი რომ ბევრი რამის მათ შორის სიტყვის გარანტი უნდა იყოს, ამაში ეკონომისტ ლადო პაპავას ეჭვიარება. ის მიხეილ სააკაშვილს 2007 წელს გამართულ ფრაქციის ხდომას ახსენებს, სადაც თავად აღმოჩნდა ერთადერთი დეპუტატი, ვინც ფოთის პროექტი დაიწუნა. მაშინ ფრაქციის ხდომაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა ძალა კიდევაც ასეთი რამ, რომ თუ ლადო პაპავა სწორი იქნება, მე ამ ზონას ჩემი ხელი დავხურავ. აი დღეს აღმოჩნდა, რომ თურმე სწორი ვარ, იმიტომ რომ თვითონაც აღიარა, რომ მისი იმედები ვერ გაამართლა. საპარლამენტო უმრავლესობაში ფოთის ეკონომიკური ზონის დახურვას გამორიცხავენ. პავლე კუბლაშვილი გამოსავალს მენეჯმენტის გაუმჯობესებაში ხედავს. არანაირი საუბარი დახურვაზე არ არის. მე ვფიქრობ, რომ ფოთის ეკონომიკური ზონაში, თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში მნიშვნელოვანია, რომ დამატებით ღონისძიებები გატარდეს, მნიშვნელოვანია, რომ მენეჯმენტი გაუმჯობესდეს. ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას არებული რაკიას შვილობილი კომპანია მართავს. პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით აქ კომენტარს არ აკეთებენ. კომპანიას ზუსტად არც იმის შესახებ აქვს ინფორმაცია, როდის გახდება ვირტუალური ფოთი რეალური. სააკაშვილის წინააღმდეგ ფოთის ეკონომიკური ზონა პრეზიდენტის მიერ გაკრიტიკებული პირველი საკუთარი პროექტი არ არის. ბოლოთვის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილმა ჯანდაცვისა და ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა, ბანკების მუშაობა და ავიაკომპანიების ფასები დაიწუნა. არადა ოპოზიციაში 9 წლის წინ იყო. შეცდომების აღიარება და საკუთარი ხელისუფლების კრიტიკა სააკაშვილის სტილი არ არის. რა არის ეს წინა საარჩევნო სვლა თუ წარსულის მელანქოლია? სანდრო კაკაბაძე არ გვაქვს. ტრამპმა რო დაინახა ჩვენი პალმების განათება, უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის და ლუსტრაზე პირი გააღო და ამჟამად. თუ სადმე შავი ზღვის პირეთში ასეთ სილამაზე დევს, შემიძლია ხელმეორედ შევჭამო ჩემი გალსტუკი. აი ეს თეატრი ვიყის მართლა მსოფლიო მასშტაბის, რასაც ქვია ლენდმარკია და ეს ხი. პრეზიდენტისგან სარეაბილიტაციო პროგრამის თუ ახალი ხიდის ქება დიდება, ჩვენ ბევრჯერ ვხსმენია. საქართველოში ხომ ძალიან მაგარი და მსოფლიოში საუკეთესო ბევრი რამ არის. თუმცა მაღალფარდოვან ტონს ახალი უცნაური ინტონაცია შეემატა. ზონამ როგორც ჩვენ მოულოდით, ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ
წარმოებინა გასე იყო შიგიდან ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის. პრეზიდენტისგან ნეგატიური განცხადებები ხშირად მოგვისმენია, მაგრამ მათი სამიზნე ძირითადად შევარდნა ის დროის გადმონაშთები იყო. საკუთარი პროექტების კრიტიკას სიახლეა. ხოლო ისე იყო სტანდარტი როგორც ჰოლანდიაში და უხთი 300 ლარს და 200 ლარს აქვს. არ შეძლებელი. ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ჯგუფს ჩვენ ქალაქებში, ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თქვენ მიერ არის გაღატაკებული. ისე დავყავით საზოგადოება პრივილეგირებულ ცხვირაწოულ ასეთ ტიპებად. და დანარჩენ საზოგადოებად. ყველა ეს განცხადება ბოლო ორი კვირის განმავლობაში გაკეთდა. მედია ექსპერტი ნინო დანელია მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილმა წინა საარჩევნო კამპანია ღიად წამოიწყო. პრეზიდენტს სურს, რომ მთელი, თქვათ, ის წარუმატებლობა ან კრიტიკა მისი პროექტების მიმართ მიმართოს მისი გუნდის წევრებისკენ, ამომრჩეველ კითხვას, რომ ეს მისი პირადი პასუხისმგებლობა კი არ არის, ეს არის თქვათ ვიღაცა ადამიანების ბრალი. საერთო და პოლიტექნოლოგიების ექსპერტი კახა კახიშვილის შეფასებაში საკმაოდ ორიგინალური იყო. მისი აზრით პრეზიდენტის საკუთარი თავის ოპოზიციაში გადავიდა. მე მახსოვს მაგალითად საქართველოსი პარლამენტის თავმჯდომარე როდესაც იყო მთავრობის ოპოზიციაში. მე მახსოვს შევარნაძის დროს როდესაც ზოგიერთი მინისტრი თითქოს ოპოზიციონერებდა, მაგრამ პრეზიდენტი რომ ყოფილიყო ოპოზიციაში, მე ეგეთი რამე არ მახსოვს და დღეს ვიხილე. 2000 წამწამდე სააკაშვილი ოპოზიციის წარმატებული ლიდერი იყო. ექსპერტების აზრით, ის ამ დროის მელანქოლიაში ჩავარდა, ან თავს ოპოზიციაში დასაბრუნებლად ამზადებს. წყალდიდობა გურიაში ძლიერი წვიმის შედეგად 100-მდე სახლი დაიტბორა და ურექსა და დაიტბორა ურექსა და წყალწმინდაში დაზიანებულია საცხოვრებელი ტექნიკა, დახოცილია შინაური ფრინველი და განადგურებულია ნათესები. მოსახლეობა ამბობს, რომ გურიაში რამდენიმე ათეული წელია არ გაწმენდილა წყლის კოლექტორები. ადგილობრივი ხელისუფლების დაპირება კი ასეთია: ისწავლეთ ცურვა და არ დაიხრჩობით. წყლის დონე ურექსში 1 მეტრს აღწევს. მოსახლეობა ამბობს, რომ სტიქიასთან გამკლავება საკუთარი ძალებით მოუწიათ, რადგან მაშველები რამდენიმე საათის დაგვიანებით მივიდნენ. ძლიერმა წვიმამ გურიაში წყალდიდობა გამოიწვია. დატბორილია ლანჩხუთისა და ოზურგეთის რაიონები. ურექსში წყლის დონე 1 მეტრს მიაღწია. სოფელი წყალწმინდა წყლით არის დაფარული. დაიტბორა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები, დაზიანდა ავეჯი და საოჯახო ტექნიკა, დაიხოცა შინაური ფრინველი. დინარეს ბოგის გასასვლელი არ აქვს. დიდი მდინარე უერთდება ერთმანეთს და ჩვენ ყოველწლიურად და ყოველდღურად ამ ფერდღეში ვართ წვიმობის დროს აქან. დაიხჭვა ქათმები, დაგვეხჭვა წიწილები, დაგვეხჭვა. დღეს სახში, ოჯახში არ შეიძლება. მოსახლეობა ძლიერი წვიმის გარდა წყალდიდობის მიზეზად წყლის სისტემის მოუწესრიგებლობას ასახელებს. ეს არხები სადასავლე იყოს და უწმინდელი უკეთელი, ახლა გაშტაგი როგორც საინი ასე. ხო და ახის მაღალი, ახის მაღალი, აი წყალი სავლაძევია, აი წყალი. ურეკელები სოფლის რწმუნებულს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ყვებიან იმასაც, რომ სამაშველო სამსახურმა დააგვიანა და წყალდიდობას საკუთარი ძალებით გაუმკლავდნენ. სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა ამ საკითხზე მეცხრე ახთან საუბარი არის სურვეს. მაქვს გქონდა შეკითხვები. გამიტარება ამ პროექტის საგეო. სახლობას მიადგა ზიანება და მაქსიმალურად იყო ჩამოსული ხელმძღვანელობა და დაპირდნენ, რომ დანაზღაურება და ყველაფერი იქნება დავეხმარებით, რა შეიძლება. და დანარჩენი სტიქია და სტიქია სხვით გაუნდა. ახმარება ხალხს. ამ დროისთვის ძირითადად რა სახის ზარალი მიადგა მოსახლეობას? პროექტები ხომ არ არის და არა, დახოცილია რაფერია და დატბორილია დაბა ურეკის მაღალმთიანი სოფლებიც: მერია, თხინვალი, გოგორეთი. აქ მოვარდილმა წყალმა პირუტყვი გაიტაცა. რეგიონის ხელმძღვანელობა დაზარალებულ ოჯახებს დახმარებას პირდება, თუმცა მანამდე ზარალის ზუსტი რაოდენობის დადგენას ცდილობენ. სინოპტიკოსები მომდევნო დღეების განმავლობაში წვიმას პროგნოზირებენ. სოფლის მოსახლეობა კი მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობს და დახმარებას ადგილობრივი მთავრობის განიცხოვს. თუმცა ამ დრომდე, მაგალითად, სურმანიძეების ეზოში არსებული ვითარებით არც ხელისუფლება და არც სამაშველო სამსახური არ დაინტერესებულა. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ირანისა და საქართველოს ურთიერთობა კვლავ განხილვის საგანია. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ამ საკითხით ამჯერად ისრაელი ინტერესდება. კნესეთის დელეგაცია დღეს პარლამენტში დავით ბაქრაძემ მიიღო. განიხილებოდა თუ არა ირანის თემა ამ შეხვედრაზე. ქართული მხრიდან ოფიციალური კომენტარი არ კეთდება, თუმცა საქართველოს ხელისუფლება ისრაელის პოზიციისთვის ანგარიშის გაწევას უწევს. ისრაელის კნესეთის დელეგაციასთან ირანის პრობლემის განხილვის შესახებ განცხადება საგარეო საქმეთა სამინისტროში გაკეთდა. ძირითადი განსახილველი საკითხები მაინც იქნება ორ ქვეყანას შორის არსებული მიმდინარე საკითხები, თუმცა სავარაუდოდ ქართული მხარე დაინტერესდება ისრაელის ხედვით, მათ შორის ირანის საკითხთან მიმართებაშიც.
პირველი შეხვედრა ისრაელის კნესეთის დელეგაციამ პარლამენტის თავმჯდომარესთან დავით ბაქრაძესთან გამართა. განსახილველ საკითხებს შორის ირანის თემაც ფიგურირებდა, თუმცა უმრავლესობას ამ თემაზე ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებია. ყურადღებით ვაქცევთ მაგ საკითხს, კინოულადაც და ფრთხილადაც, რომ ჩვენ ვიცით რამდენად დაძაბულია ირანის საკითხი მსოფლიოში. მე ვიცი, რომ საქართველოს და ისრაელის შორის მაგ საკითხებშიც არის ლაპარაკები სხვადასხვა დონეზე. რომ გაუგოთ ერთმანეთს. ისრაელმა უნდა აუხსნა საერთაშორისო საზოგადოებრიობას, რომ ირანის ახლანდელი რეჟიმისგან მოდის საშიშროება, ეს არის ატომური იარაღის საშიშროება, რომელიც ირანმა შეიძლება მოიპოვოს ნებისმიერ წუთად. ირანისგან საქართველოს დისტანცირებას მისი სტრატეგიული პარტნიორები ითხოვენ. ექსპერტი მამუკა არეშიძე ამბობს, რომ ირანის თემა ისრაელის დელეგაციასთან აქტიური განხილვის საგანი იყო. ბასის ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ მაფიქრებინებს, რომ საქართველოს ხელისუფლებაზე სერიოზული მუშაობა დაიწყება იმისთვის, რომ მათი პოზიცია ირანის სავარაუდო კრიზისთან დაკავშირებით ბევრად უფრო ნათელი და მკაფიო გახდეს. კნესეტის დელეგაციის ვიზიტის ამ კონტექსტში შეგვიძლია განვიხილოთ. პოლიტოლოგი რამაზ აყვარელიძე ფიქრობს, რომ ისრაელის დელეგაცია ირან-საქართველოს ურთიერთობებს სიფრთხილით ეკიდება. ეს თემა, ირანის თემა აუცილებლად ამოტივტივდება, რადგან დღეს ირანზე უფრო მწვავე საკითხი ისრაელს შეიძლება არც აქვს. ისრაელების ეს დელეგაცია უფრო არკვევს კლიმატს რეგიონში და იმას, თუ რამდენად შეიძლება ამ კლიმატის იმედი ქონდეს და ვისთან როგორი უკვე ისრაელს. ირან-საქართველოს ურთიერთობა მსოფლიოს წამყვან მედია საშუალებებში ყურადღების ცენტრშია. ამერიკის შეერთებული შტატები მოკავშირეებისგან ირანის მიმართ დაწესებული სანქციების შესრულებას მოითხოვს. ისრაელის შესაძლოა ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირების პროცესშიც ჩაერთოს. პარიზში სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა იმართება. მთავარი საკითხი მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირება და ფრონტის ხაზზე მომხდარი შეტაკებებია. სწორედ ამ წუთებში გავრცელდა ცნობა, რომ სომხეთის მხრიდან კიდევ ერთი ჯარისკაცი დაიღუპა. ამასთან სომხური მედიით ვრცელდება ინფორმაცია, რომ ერევანმა შესაძლოა მოსკოვს სომხეთ-აზერბაიჯანის არმიების შეხების ხაზზე მცირე ქვედანაყოფის განთავსება სთხოვოს. ამ ფონზე აზერბაიჯანი პროცესში ისრაელის ჩართვას არ გამორიცხავს. ისრაელი შესაძლოა ჩაერთოს მინსკის ჯგუფში, ამის შესახებ აზერბაიჯანული მედია იუწყება. აზერბაიჯანმა ისრაელთან $1.5 მილიარდი ღირებულების სამხედრო კონტრაქტი უკვე გააფორმა. ბაქოში არმიის გადაიარაღების საკითხზეც მსჯელობენ და ამბობენ, რომ რუსულ კალაშნიკოვს ისრაელური ტაბორებით ჩაანაცვლებენ. საქართველოში ვიზიტით მყოფი კნესეთის დელეგაციის წევრები აცხადებენ, რომ ყარაბაღის საკითხზე ისრაელის მთავრობაშიც აზრი ორადაა გაყოფილი. ისრაელის პოლიტიკა მდგომარეობს ერთ რამაში. ჩვენ გვესმის, რომ ძალიან რთული რეგიონია კავკასია. გვესმის, რომ ისრაელი არანაკლებად რთულ რეგიონში მდგომარეობს. მაგრამ ისრაელი არის ებრაელი ერის სახელმწიფო. ებრაელმა ერმა გადაიტანა ისეთი ტრაგედია, რომ მას არ აქვს არანაირი მორალური უფლება არ შეიმჩნიოს სხვა ხალხის ეროვნული ტკივილი და ტრაგედია. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ კნესეთის დელეგაციის ვიზიტისას რეგიონული საკითხების განეხილება და სავარაუდოდ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტზეც იმსჯელებენ. სავარაუდოდ ორი ქვეყნის დელეგაცია შეეხება ისეთ მსოფლიო მნიშვნელობის საკითხებს, როგორიც არის რეგიონში არსებული უსაფრთხოების საკითხები და ამასთან სწორედ საინტერესო იქნება ჩვენ ქართული მხარისთვისაც სწორედ ისრაელის წარმომადგენლების მოსაზრების მოსმენა ამ საკითხთან დაკავშირებით. ქართველი დეპუტატების შეფასებით კონფლიქტის გაღვივება რეგიონზე უარყოფითად აისახება, ამიტომ მუშაობა დიპლომატიურ დონეზე აქტიურად მიმდინარეობს. დაძაბულობა, რასაც ადგილი აქვს ყარაბაღის ირგვლივ, არის პრობლემა მთელი რეგიონისათვის. და ძალისმიერი მოქმედებები არ შედის არავის ინტერესებში, მათ შორის საქართველოს ინტერესებში. რეგიონში ბითარების გამწვავებაზე მიუთითებს 27 ივნის აზერბაიჯანში რუსეთის დელეგაციის ჩასვლაც, რომელსაც პუტინის ნდობით აღჭურვილი მისი ადმინისტრაციის უფროსი სერგეი ივანოვი ხელმძღვანელობს. საროსკიპოები გონიოში, რა იმალება აბრების დისკო კლუბის და ჰოტელ ბარის უკან. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ კურორტზე რამდენიმე ათეული არალეგალური საროსკიპო მოქმედებს. სახლები, სადაც მეძავები მუშაობენ, თურქებს იჯარით აქვთ აღებული. კლიენტურის დიდი ნაწილიც სწორედ თურქეთის მოქალაქეა. გონიოს საროსკიპოებში ფასები 150 ლარიდან იწყება. ქალების უმეტესობა ქართულ საზღვაო კურორტზე სამუშაოდ ჩუაზიდან არის ჩამოსული. მუხმა პური რომ არ მქონდეს, მე მაგ ხალხს არ შეუშვების არში 100 წელი. გონიოს მცხოვრებლები პროსტიტუციის ფაქტებზე საუბრობენ. ყვებიან, რომ ბათუმის ზღვისპირაზოლში თურქეთის მოქალაქეებს ათობით სახლი აქვთ ნახირავები, სადაც აზიიდან ჩამოყვანილ ქალბატონებს ამუშავებენ.
Dekrahteba mi armaide tarts kitkulo. Aha, uketi satizit rara igda arksiamnes. Chon aha amkris kalers ksiamnes magis khmaurida magis musike bida aksebi sirbili. Rogorc adgilobriobi ambobeni marto gonioshi randomime aseuli seks mushakia ziritadat uzbeki khalbatonebi. Akhobit 500 khalia ak. Sheloba 400 igos sheloba. Seks mushakia. Anu sheloba იყოს მომენტი რომ ჩამოვიდეს ერთი 50 ერთად თქვათ ერთი კვირით ან 100 მერე წავიდნენ და ასე გზანდნენ. ქართველები არ არის ასე ქართველები არის შეიძლება იყოს ერთი 10-15% პარლამენტის სამჟამარს მიმართათ ანუ მოტრიალ და ესაკმე ისე მოვიდა გონიოს განყოფილებაში. ხოდა მე პრეზიდენტ სახელზე რომ დავწერეთ ტექსტი მიუხედავთ ამისა მაინც კიდევ მოტრიალ და ეს ჩვენი დაწერილი სათხოვნა ისე გონიოში მოვიდა და ანუ ჩამოგვიყალიბდა ასეთი ის რომ ანუ ამას არაფერი არ ეშველება. გონიოში ერთ-ერთ ნაკირევებს სახლში რამდენიმე კვირის წინ გაურკვეველ ვითარებაში ახალგაზრდა უზბეკი გოგონა ჩამოხშვალი იბობეს. ბინა თურქეთის მოქალაქეს ჰქონდა ნაკირევები. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. თავი ჩამოიხშო გოგონა. როგორ ჩამოიხშო? რა ჩამოიხშო? ეს მე არ. ნაკირევები ჰქონდა თქვენ სახლში? ხო, ხო, ჩემი შვილის სახლში ნაკირევები. სულ უზბეკები იყვნენ. ჩვენ არაფერ კონტაქტში არ ვიყავით. მათ ვინ მოყავდა, ვინ მიყავდა, რას აკეთებდა, რა ჩვენ საერთო არ ქონდა მათ. ძიება დაწყებული, ყველაფერი ჩატარდა. ყველაფერი გაკეთებული ამ საქმეზე, რანჩი დამთავრდება. ანუ სავარაუდოდ თვითკოვობის ფაქტია სამართლის საქმე აღძროლე, ხო? რატომ არ ინტერესდება ხელისუფლება ზღვისპირა კურორტზე პროსტიტუციის ფაქტები და რატომ ხუჭავენ თვალს შესაბამისი ორგანოები, ადგილობრივები პირად საუბარში ამბობენ, რომ მათ ამ ყველაფერზე ლაპარაკი აკრძალული აქვს. სიტყვა ზანგი სასკოლო ციკლში ფიზიოლოგიის სახელმძღვანელოში გამოყენებულმა ამ ტერმინმა საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ტერმინოლოგიური შეცდომა, დისკრიმინაცია თუ ლიტერატურულად სწორი ფორმა. ფილოლოგების სწორ კონტექსტში სიტყვა ზანგის გამოყენება შეცდომად არ მიიჩნევენ, თუმცა ამბობენ, რომ უმჯობესია სადაო ტერმინი ზანგი ფერატკანიანით ჩაანაცვლა. თმა და კანი ზანგ ალბინოსებსაც კი თეთრი აქვთ. 2010 წლიდან დღემდე სკოლებში ბიოლოგიას იმ წიგნით ასწავლიან, სადაც სიტყვა ზანგია გამოყენებული. სახელმძღვანელოში ეს ტერმინი პირველად გაზეთმა ბათუმელებმა შენიშნა. სასკოლო სახელმძღვანელოში სიტყვა ზანგის გამოყენებამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ჩვენ მოვაკითხეთ საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკას, სადაც ამ სიტყვას ერთ-ერთ მნიშვნელობას გავიგებთ. ზანგელა შავწითელი და შემდეგ მოდის სიტყვა ზანგი და სუხანსაბას განუმარტავს, მიუცე განმარტება ამ სიტყვისთვის და ამბობს, რომ ზანგი კაცი შავი. სიტყვა ზანგი ლიტერატურაშიც ხშირად გვხვდება. როგორც პროფესორი თამარ ინჯია ამბობს, ლიტერატურულად სწორი ფორმაა და მისი გამოყენება სწორი კონტექსტით შეცდომა არ არის. სავსებით სწორად გახლავთ ნახმარი ეს სიტყვა ამ ფრაზაში, რადგან ზანგებს, როგორც ვიცით, შავი კანისფერი აქვთ. და ალბინოს ზანგებს, ისევე როგორც ჩვეულებრივ თეთრკანიან ადამიანებს, თეთრი კანი აქვთ. კონტრასტის გულისთვის ამ სიტყვის ხმარება თავისუფლად შეიძლება და ლიტერატურული ფორმა ამ შემთხვევაში. ლიტერატურული გამართლების მიუხედავად იურისტი ვახუშტი მენამდე სახელმძღვანელოში არსებულ ტერმინოლოგიურ შეცდომაზე საუბრობს. სიტყვა ზანგი წარმოადგენს ინგლისური ნიგერის ქართულ შესატყვის და რაც ითვლება, რომ არ არის შესაბამისი გამოყენება ან შესაბამის ჯგუფზე ადეკვატური ტერმინით საუბარი. ტერმინ ზანგში ვერანაირ დისკრიმინაციულ ნიშნებს ვერ ხედავენ გამომცემლობა ტრიაში, სადაც სახელმძღვანელო დაიბეჭდა. თუმცა მაინც ბიოლოგიის ახალ გამომცემაში სიტყვა ზანგი ფერატკანიანი ჩაანაცვლეს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი პატრიარქის საკვირაო ქადაგებას ეხმაურება. საქართველოს პატრიარქმა მანდატურის ინსტიტუტი გააკრიტიკა. მანდატურები კი არ ზრდიან ჩვენ შვილებს, არამედ ენის მიმტანებად აქცევენ, განაცხადა პატრიარქმა. მანდატურის სამსახურის წინააღმდეგ გამოდის განათლების ექსპერტთა ერთი ნაწილიც, თუმცა მინისტრი შაშკინი თავისი პროექტის მართებულობაში დარწმუნებულია. ევროკავშირის კვლევა აჩვენა, რომ 92% ჩვენი მშობლების თვლის, რომ ჩვენი სკოლა გახდა უსაფრთხო. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი პატრიარქს პასუხობს. ილია მეორე მანდატურებზე საკვირაო ქადაგებისას ისაუბრა და აღნიშნა, რომ მანდატურები ბავშვებს ენის მიმტანებად ზრდიან. ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც ტიაზის ზრდიან ჩვენ შვილებს, აქცევენ მას.
პატრიარქის აზრზე თანხმობა განათლების ექსპერტი თამარ მოსიაშვილი. ის მანდატურის ინსტიტუტს უსაფრთხო სკოლის გარანტად არ მიიჩნევს და განათლების სამინისტროს ალტერნატიულ პროექტს თავაზობს. მასწავლებელი კარგად უნდა ფლობდეს კლასის მართვის უნარებს, ასევე ხაზგასმულია სკოლისა და საზოგადოების თანამშრომლობის მნიშვნელობა, ხაზგასმულია სკოლის ავტონომიურობა. დასმენის იძულებას პრობლემად მიიჩნევს განათლების მუშაკთა თავისუფალი პროფკავშირის ხელმძღვანელი დავით წიქარიშვილიც. მართლა დასმენა საციმართლის თქმა ბავშვს ამისი განზოგადების, ამისი კაფიოდ გამიჯუნის საშუალება არ აქვს, შეიძლება რაღაც თავის ფანტაზია გაასაღოს ხომ ვიღაცაზე დასმენად და ამით ძალიან სარგებლობს ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული მანდატურები. საზოგადოებაში მანდატურის სამსახურის შემოღებამ პირველი ვეთღიდან გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა. სკოლის მასწავლეები ადასტურებენ, რომ დასმენის ფაქტები ხშირია, თუმცა არიან ისეთებიც, ვისაც ამის არ შეჯერა. მე როცა სკოლაში სწავლობდი, ესეთი ფაქტები ხშირად ხდებოდა. ენის იმიტომ რომ არ ვიცი მაგას, არ ვეთანხმები. თვითონ მასწავლებლო უნდა გააკოტრალონ ეს ყველაფერი. საქართველოში მანდატურების დირექტორის თანამდებობაზე დანიშნვის ფაქტებიც აღინიშნება. 157 სკოლაში მანდატური შორენა ბუნტური 2010 წელს დანიშნეს. დირექტორის თანამდებობები მანდატურებმა 192 და 173 სკოლაშიც დაიკავეს. ილიას უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი აღდგენილია. ერთდღიანი შეფერხება ინგლისურის მასწავლებლების საპროტესტო ტალღამ გამოიწვია, რაც თავის მხრივ მათი სამსახურიდან დათხოვნის შესახებ ინფორმაციის გავრცელებას მოყვა. მოგვიანებით უნივერსიტეტის ყველა მასწავლებელმა ელექტრონულ ფოსტაზე ადმინისტრაციისგან გამაფრთხილებელი წერილი მიიღო, სადაც პროტესტის გაგრძელების შემთხვევაში ხელშეკრულების სასწრაფო წესით შეწყვეტით ემუქრებოდნენ. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ინგლისური ენის პედაგოგები შესაძლოა სამსახურის გარეშე დარჩნენ. ახალი კონკურსის შედეგად 140 პედაგოგიდან უნივერსიტეტში დაბრუნების შანსი მხოლოდ ერთ ნაწილს ექნება. მართვის სისტემის ბრიტანეთის საბჭოსთვის გადაცემის შემდეგ ენების ცენტრში მხოლოდ 60 ვაკანსიაა გამოცხადებული. მოულოდნელი იყო, ძალიან მოულოდნელი იყო ეს ჩვენთვის. თანამშრომლობაზე იყო ლაპარაკი და უცებ გვეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად ფარსი და ჩვენ გაგვანთავისუფლებენ ამ 140 მასწავლებელს. მასწავლებლობის კანდიდატებისთვის სასურველ კრიტერიუმად სელტას ერთვიანი შესავალი კურსის გავლა დასახელდა. ოფიციალური განმარტებით ეს არის პროგრამა მათთვის, ვისაც ინგლისურის სწავლების მცირე გამოცდილება აქვს ან სულ არ აქვს ასეთი გამოცდილება. მასწავლებლები ამბობენ, რომ სელტას აღების მთავარი სირთულე მისი ფასია. ღირს ღირებულება სელტასი 1000 ევრო. ეხა იმ ხელფასით, რასაც ჩვენ ვღებულობთ 1000 ევრო, ნუ ეს ცოტა წარმოუდგენელია. პრობლემა არის ზაფხული, ეს არის ჩვენთვის მკვდარი სეზონი. აქ არიან მარტო ხელა დედები, აქ არიან ხალხი, რომლებმაც ბანკიდან აიღო ვალი და ეგონა, რომ 4 წლის განმავლობაში ამას დაფარავდა. მასწავლებლები ამბობენ, რომ ადმინისტრაციასთან სიტყვიერი შეთანხმების შედეგად წლის განმავლობაში გამომუშავებული თანხის ნაწილი ზაფხულში უნდა აეღოთ, თუმცა უნივერსიტეტმა პირობა არ შეასრულა. აფეს სიტყვიერი შეთანხმებები გავრცელებს კონტრაქტი. კონტრაქტი ითვალისწინებს კონტრაქტის შესყვეტას. ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ რეორგანიზაცია სწავლების ხარისხის ამაღლების მიზნით მიმდინარეობს. სანამ ბრიტანული საბჭო არ წარმოადგენს თავის, ასე ვთქვათ, თავის კონტინგენტს, არა, ჩვენ ბუნებრივია ვალდებულებას შევასრულებთ იმ მასწავლებლების წინაშე, რომლებიც არიან. იმ შემთხვევაში თუ ვიღაცამ არ გაიარა, ან ვერ გაიარა, ან არ მოისურვა, ხო, ახლა ბუნებრივია მას კონტრაქტი შეუწყდება კანონით დადგენილი წესით. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის აღებული ვალდებულებები ამ ხალხის წინაშე აქვთ და ისინი აღიარებენ, რომ ეს ვალდებულებები ძალაში რჩება. ამ ვალდებულების თანახმად 3 წლის განმავლობაში და ზოგ შემთხვევაში 4 წლის განმავლობაში ეს ხალხი უნდა იყვნენ პედაგოგები. მეცხრე არხი ბრიტანეთის საბჭოსაც დაუკავშირდა, სადაც გვითხრეს, რომ პედაგოგებსა და უნივერსიტეტის ადმინისტრაციას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით კომენტარს ვერ გააკეთებენ. თუმცა შესაბამისი კვალიფიკაციის არცერთ პედაგოგს გათავისუფლება არ ემუქრება. გურჯაანის რაიონის სოფელ ძირკოკის საფრთხის ქვეშა მიზეზი წყალგამტარი მილებია, რომელმაც სოფლის მოსახლეობა ერთხელ უკვე დააზარალა. ადგილობრივების მოთხოვნის შემდეგ თანხა გამოიყო, თუმცა გაწმენდის ნაცვლად მილები მოხსნეს და ადგილზე მიწა დაყარეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ძლიერი წვიმის შემთხვევაში დასახლებას დატბორვა ემუქრება. აი, აქამდე იყო წყალი და ოჯახში ტექნიკა და ავეჯი სულ გააფჭა. ძირკოკში მცხოვრები ალხაზიშვილების სახლის პირველი სართული საცხოვრებლად უკვე გამოუსადეგარია. ერთი თვის წინ ძლიერი წვიმის გამო სოფლის ხევში მოვარდნილმა წყალმა სახლის ყველა ოთახი და მარანი მთლიანად დატბორა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ სოფელში წყალდიდობა ხევში არსებული წყალგამტარი მილების გაუწმენდაობამ გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ კი სტიქიის შემდეგ სარეაბილიტაციო სამუშაოებისას მილების გაწმენდის მაგიერ მისი დემონტაჟი მოახდინა და ხევი მიწაყრილით ამოავსო. ჩაყარეს მიწა, მაგრამ არ ჩაალაგეს ტრუბები. წყლის ფაქტიურად წყალს გასასვლელი არ აქვს, რომ წყალი გავიდეს და ის წყალი უნდა შემოვარდეს სულ ჩვენთან. ფაქტიურად ვერ წავა იქის წყალი.
Ცირკოკელები ამბობენ, რომ ხევის კაპიტალურად გაკეთებისთვის სოფლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 50,000 ლარი გამოიყო. Am tanhit stikizgan kliana dangreuli gzis aghdgena unda momkhtariqo da khevis jebirebi da akhali tsqalgamtari milebi gaketebuliqo tumsa ertaderti samushao radgaket da khevis da gzis khvagorgit amovseba adgilobrivebi shishoben rom aseti chatarebuli samushao mat upro met sabtkhis ukhnit 50,000 lari gadmoritskhulia da sul 2,000 laris sakmi ar gaketebula marto moitanes kisha chaqares gadaasores da asad tsavidnen Gurjanis munitsipalitetis gamgebeli mosakhleobis pretenziebs usabuzols utsodebs da atskhadebs rom khevshi tsqalgamtari milebi chaiqoba ogon mas shemdeg rotsa sofolshi bunebrivi airis milebis rekonstruktsia moxteba რეალურად წყალგამტარობის პრობლემა რაც შექმნა, რამაც მიგვიყვან ამ პრობლემამდე, იყო გაზის მილი, რომელიც ფაქტობრივად გამტარიანობას უკარგავდა ამ მილს. ჩვენ უკვე შეთანხმებული გვაქვს შესაბამის ორგანოებთან და უახლოეს მომავალში ამ გაზის მილის კონსტრუქცია შეიძლება და სხვა მიმართულებით წავა, ანუ ფაქტობრივად მილებს ექნება სრული გამტარიანობა. სოფელი ძირკოკი ერთი თვის წინ ძლიერი წვიმების შედეგად დაზარალდა. მოსახლეობის ზარალმა 70,000 ლარს მიაღწია, თუმცა დახმარება ამ დრომდე არც ერთ ოჯახს არ მიუღია. უცხოეთის ამბები მით რომნი გაპრეზიდენტების შემთხვევაში ირანს ომით ემუქრება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი სამხედრო ოპერაციას იმ შემთხვევაში დაიწყებს თუ ირანის ბირთვულ სახელმწიფოდ გარდაქმნის რეალური საფრთხე შეიქმნება. ამ შეხედვით რომნიმ განცხადება CBS-თან ეთერში გააკეთა. მასაჩუსეტის ყოფილი გუბერნატორი დარწმუნებულია, რომ თეთრ სახლში მოსვლის შემთხვევაში სამხედრო ძალის გამოსაყენებლად კონგრესის ნებართვა არ დასჭირდება, რადგანაც პრეზიდენტს ამის უფლებამოსილება თავად აქვს. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეგვიპტეში დაძაბულობა მატულობს. ოფიციალური შედეგი ხუთშაბათს გახდება ცნობილი. მანამდე მუსლიმანი ძმების პარტია არჩევნებში თავი გამარჯვებულად გამოაცხადა. მოჰამედ მორსის საარჩევნო შტაბმა ზეიმი დაიწყო, მაგრამ მორსის მეტოქე ჰოსნი მუბარაკის უკანასკნელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ შაფიკი დამარცხებას არ აღიარებს. კაიროში ტახრირის მოედანზე მორსის მხარდამჭერები ჯერ კიდევ გამოუცხადებელ გამარჯვებას ზეიმო. ეგვიპტელი ხალხი დღეს ბედნიერია, ხალხისთვის რევოლუციის შედეგების მოპარვას ცდილობდნენ. სამხედრო საბჭომ გასულ კვირას რამდენიმე დეკრეტი გამოსცა. ისინი ძალაუფლების უზურპაციას შეეცადნენ, მაგრამ ახლა ახალი პრეზიდენტის პირობებში ეს აღარ მოხდება. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შედეგები ოფიციალურად ორ დღეში გახდება ცნობილი. თუმცა მანამდე მუსლიმანი ძმების საკუთარ მონაცემებს აქვეყნებენ, რომლის მიხედვითაც პარტიის კანდიდატმა მოჰამედ მორსმა ხმების 52% მიიღო. კონკურენტმა აჰმედ შაფიკმა კი 50%. ექსპრეზიდენტის მთავრობის წევრი მეტოქეს არჩევნების შედეგის მიტაცება შეადანაშაულა. მიმართავ მთელ ეგვიპტეს და ყველა ეგვიპტელს დიდ მადლობას მუხდი ყველას, რევოლუციონერებს და ახალგაზრდებს, მათ ვისაც ეგვიპტე უყვარს. ღვთისნებით ჩვენ გავერთიანდებით უკეთესი მომავლის, თავისუფლების, ერთობისა და დემოკრატიისთვის. ეგვიპტეში ახალი ერა იწყება. ეგვიპტეში ყველას თანასწორი უფლება აქვს ქრისტიანსაც და მუსულმანსაც. მორსის განცხადების შემდეგ პალესტინური ორგანიზაცია ჰამასი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ოფიციალური შედეგების გამოცხადებას არ დაელოდა და მუსლიმანთა საძმოს არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. პალესტინელი ხალხის სახელით ეგვიპტეს გამარჯვებას ვულოცავთ. წარმატებული რევოლუციის შემდეგ არჩევნებმაც ტრიუმფით ჩაიარა ეს დემოკრატიის წარმატება. იმედი გვაქვს ეგვიპტე სტაბილური და დაცული იქნება. 60 წლის მუჰამედ მორსის კალიფორნიის უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და შეერთებულ შტატებში ასწავლიდა. პროფესიით ინჟინერი მუსლიმანი ძმების პარტიას 1991 წელს შეუერთდა. პარტია ჰოსნი მუბარაკის ეპოქის დროს იდევნებოდა და პოლიტიკურ ასპარეზზე შარშან რევოლუციის დროს დაბრუნდა. საპრეზიდენტო საპარლამენტო არჩევნებში ახალი დემოკრატების გამარჯვება ევროპულ და აზიურ საფონდო ბირჟებზე დადებითად აისახა. შედეგების გამოცხადებისთანავე ფრანკფურტის, პარიზისა და ჰონკონგის ბირჟებზე სხვადასხვა პროდუქციაზე ინდექსებმა მოიმატა და ევროს კურსი გამყარდა. ახალი დემოკრატიული პარტია ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულების შესრულების მომხრე არასაც ეწინააღმდეგება მეორე ადგილზე გასული პარტია სირიზა. Ce matin effectivement les marchés sont არჩევნების შედეგი ევროპის ბაზრებისთვის უდიდესი შვება. დილიდან ბირჟებზე საკმაოდ მაღალი მონაცემები დაფიქსირდა. ამ კვირაში ჩვენი ყურადღება საბერძნეთისკენ არის მიპყრობილი. ახლა გადაწყდება მოახერხებს თუ არა გამარჯვებული პარტია კოალიციის ფორმირებას. რუსული ბაზის მხარდასაჭერად მოსკოვი სირიაში საბრძოლო სადესანტო ხომალდებს გზავნის. რეგიონში თავისი ინტერესების დასაცავად საჭიროების შემთხვევაში კრემლი ძალასაც გამოიყენებს. ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ანონიმურად ავრცელებს სააგენტო ინტერფაქსისთვის მიცემულ ინტერვიუში ჩინოვნიკი აცხადებს, რომ რუსი სამხედროების შავი ზღვის ფლოტის ხომალდებით სირიის საპორტო ქალაქ ტარტუსის მიმართულებით დაიძრნენ.
Versalis sasakhle tanamedrove khelonebis gamopenas masvinzlobs. Portugalielma Joana Vasconcelos mas sasakhlis uzveles kedlebshi tanamedrove nivtebisagan damzadebuli nimushebi gamopina 51 tslis khelovani pirveli khalia vin saprangetis tsnobul sasakhleshi es proekti ganakhortsiela. Versalis sasakhleshi damtvalierebels uchveulo da amastanave originaluri sanakhaoba elis. Sarkeebian darbas uzhangavi poladis kvavebisgan damzadebuli magalkhusliani pekhsatsmis es uzarmazari naketoba amshenebs. Gverdit darbashi ki tvalsjris ertjeradi changlebisgan shekruli didi zomis tsiteli guli. Tsnobili franguli sasakhle tanamedrove khelomnebis gamopenas masminzlobs. Როგორც ხელოვანმა ვიფიქრე რომ ვერსალის გასაცოცხლებლად თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები უნდა შემოგვეტანა. ამით კი გვეჩვენებინა რომ ამ კედლებში არამარტო ძველ, არამედ თანამედროვე საკითხებზე შეიძლება საუბარი. Დედოფალ მარი ანტუანეტას საძინებელ ოთახში პორტუგალიელმა ხელოვანმა ვარდისფერი ბუმბულითა და სვაროვსკის ცულებით მორთული ვერტმფრენი გამოფინა. The helicopter and the weak piece. როდესაც ამ ვერტფრენზე მუშაობდი, არამხოლოდ მარი ანტუანეტაზე, არამედ ყველა იმ ქალბატონზე ვფიქრობდი, ვისაც ამ სასახლეში უცხოვრია, შვილები გაუზრდია. ეს ყველაფერი მათ პატივსაცემად გაკეთდა. თანამედროვე ხელოვნების ნიმუშების სასახლის ბახსაც ამშვენებს. გამოფენა ვერსალის სასახლეში სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება. Olimpiuri Chiragnit Srolova dghes ramdenime tsutit shechirda 25 tslis britanelma David Tate-ma maratonis dros moulodnela tsirbili shetsqita da tavs rcheuls khelistkhova. Dadebiti pasukhis shemdeki maratoni gaagrdzela. Saberznetidan Britanetshi chasuli Olimpiuri Chiragdani 13000 kilometrs gaevlis Olimpiuri tsetskhri Londonshi 27 ivlis Olimpiadis stadionze daimkheba. მე-19 საუკუნეში დაკრძალული ქალის ვინაობა მკვლევარებმა ერთწლიანი სამუშაოების შემდეგ დაადგინეს. არქეოლოგები სამთავროს დედათა მონასტრის ტერიტორიაზე არსებული სამარხით მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც მასში განსაკუთრებული დანიშნულების ოქროს ნივთები აღმოაჩინეს. კეკელა თაზიშვილი თავადაზნაურთა ოჯახის წარმომადგენელი იყო. 2011 წლის ივნისში არქეოლოგებმა მე-19 საუკუნის აკლდამა და მასში დაკრძალული ნეშტი აღმოაჩინეს. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ სამარხში 40 წლამდე ასაკის მაღალი წრის ქალბატონი კეკელა თაზიშვილი იყო დაკრძალული. ერთიანი მთლიანი ექსპედიცია შედგა და მართალიგითრად მე პირველად მომიხდა ანთროპოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გამიხარდა და პალეოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გახარებული ვარ. უცნობ ქალბატონს ინიციალებიანი საქორწინო ბეჭედი ეკეთა. კვლევარებმა მისი მეშვეობი დაადგინეს, რომ გარდაცვლილი ნიკოლოს პირველისთვის შედგენილ ქართველ თავადაზნაურთა საოჯახო სიებში მოხსენიებული ფადეი თაზიშვილის მეუღლე იყო. შაშან გაითხარა ზაფხულში სამთავროს დედათა მონასტერში მე-19 საუკუნის აკლდამა, რომელიც იმ პერიოდშივე უკვე ცხადი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა უნდა გამოსული. კვლევარებმა ფიზიოლოგიური სტრესის მარკერები შეძლეს კეკელა თაზიშვილის ბოლო დღეების აღდგენა და ისიც დაადგინეს, რომ კეკელა თაზიშვილს მუცლის ტკივილი აწუხებდა. ეს არის პირველი ნიმუში იმისა, როდესაც შემთხვევითი გათხრილი სამარხის ადამიანის პიროვნება, იქ დაკრძალულის პიროვნება გავარკვია. დღეს ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ანთროპოლოგიური გამოფენა კეკელა აღდგენილი წარსული გაიხსნა, რომელზე წარმოდგენილია არქეოლოგიური სამუშაოების პროცესის აღმოჩენილი ნესტისა და სამოსის სამსახველი ფოტომასალა. ძალიან საინტერესოა რეპორტაჟი, პირველად ახორციელებს გავსვამ პროფესორ კვლევა. ქვეყანაში დამუშავებული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ის თანამედროვე ხდები, რომელიც დღეს ქვეყანაში არის. კეკელა თაზიშვილის ნეშტი ეკლესიამ დედათა მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე დაკრძალა. ყველა დროის ყველაზე წარმატებული მუსიკოსის იუბილე მაქსი კლუბში ამწუთებში ქართველი მუსიკოსები ლეგენდარული ბიტლზის წევრის პოლ მაკარტნის 70 წლის იუბილეს აღნიშნავენ. ამ თარიღთან დაკავშირებით ბაკურ სულაკაურის გამომცემლობამ ბიტლზის ბიოგრაფიის სამსახველი წიგნიც გამოსცა, სადაც ჯგუფის ყველაზე პოპულარული და ამავე დროს უცნობი ფოტოებია განთავსებული. ათ 1962 წელს, როდესაც პოლმა, ჯონმა, ჯორჯმა და რინგომ ერთად დაკვრა დაიწყეს, მსოფლიო ახალი ლეგენდის დაბადების მოწმე გახდა. ლივერპულელმა ბიჭებმა პოპ მუსიკის სამყარო დაიპყრეს. მალე ლენონისა და მაკარტნის კომპოზიციებმა მსოფლიო აამღერა. მიუხედავად იმისა, რომ ბიტლები არსებობდნენ სულ რაღაც ალბათ 8-9 წელიწადი მაქსიმუმ, ხო? ამ 9 წელიწადში მათ მოასწრეს თელე ამ ეპოქის შექმნა, რომელიც არასოდეს არ დაიშლება და არასოდეს არ დაინგრევა. ეს იყო გენიალური ჯგუფი, გენიალური მუსიკოსებით. რომელმაც გარდატეხა შეიტანეს საერთოდ თელ მუსიკალურ სამყაროში. პოლ მაკარტნი ყველა დროის ყველაზე წარმატებულ მუსიკოს შემსრულებლად მიიჩნევა და მისი სახელი გინესის წიგნშიც შეიტანეს. მაკარტნის მუსიკალური კარიერა ოქროს სტატუსის მქონე 60 დისკს და 100 მილიონზე მეტ გაყიდულ ალბომსა და სინგლს ითვლის. ვისურვებ, რომ ეს ჩამოსულიყოს საქართველოში. ეს შევასრულებ ჩემი საზრით
ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სიმღერა Let It Be. Макти клубში დღეს ქართველი მუსიკოსები და მელომანები პოლ მაკარტნის იუბილეს აღნიშნავენ. მაკარტნის 70 წლის თავთან დაკავშირებით პოპულარულმა ქართულმა ჯგუფებმა ლეგენდარული ბიტლზის რეპერტუარიდან ყველაზე ცნობილი სინგლები შეასრულეს. Сорет ам тарихс даамтхвия Бакур Сулакаурис гамомцемлобан биографиули цигнебис гамоцема. Эс арис иллюстрирებული биографиები. Гамоци ჯერჯერობით მხოლოდ ორი. Битломания დღესაც გრძელდება, მიუხედავად იმისა, რომ 30 წლის წინ დასრულდა. იწყება Бакур Сулакаурис гамомцемлобის მიერ გამოცემული ორი ლეგენდარული ჯგუფი ფინფოების და ბიტლის иллюстрирებული биографиების პრეზენტაცია. Бакуრებლებს შორის თინეიჯერი ბიტლომანებიც იყვნენ. მიყვარს ძალიან ბიცები და რაღაც ადრე უკრავდი რაღაც ეს ბიტლების რეპერტუარი და საღამოზე ქართველმა მუსიკოსებმა როკ ჯგუფ პინკ ფლოიდის ჰიტები შეასრულეს. მელომანები კი, რომლებსაც კარგად ახსოვდათ ლეგენდარული ჯგუფების ისტორიები, წიგნებით დაასაჩუქრეს. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავად ისაუბრებს. გოგი, საღამშვიდობის. საღამშვიდობის. ნათია, დღევანდელ მატრიცას დავიწყებ ბოლო ორი დღის ყველაზე გახმაურებული საქმით. საუბარი არის პოლიციელ ლაშა კურტანიძის გაუჩინარებაზე, როგორც ცნობილია. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის აწყვე ყოფილ თანამშრომელს ზადანაშაულებს იმაში, რომ იგი პოლიციის თათბირებს წერდა და ამ ინფორმაციას შემდეგ ქართულ ოცნებას აწვდიდა. ჩვენთან ამ ისტორიას მოგვიყვება ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია, რომელიც ორი დღეა თვალყურს ადევნებს პროცესების განვითარებას. სტუდიაში კი გვეყოლება ლაშა კურტანიძის მამა ზაურ კურტანიძე. მატრიცის მეორე ნაწილში ქართული ოცნების წარმომადგენელი თეა წულუკიანი ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ოპონენტებზე ზეწოლის ფაქტებზე და თავი ძალიან საინტერესო ფრაზა წარმოთქვა თეამ, რომ ქართული ოცნების წევრებმა ხელისუფლების წინააღმდეგ თავდაცვისა და კონჩეტევის სტრატეგია უნდა შეიმუშაონ. კონკრეტულად რას გულისხმობს ამაში იურისტი და ქართული ოცნების წარმომადგენელი და გადაცემის ბოლო ორი ნაწილი მიეძღვნება კიდევ ერთ ძალიან ხმამაღალ თემას, კერძოდ ბაგრატის ტაძრთან დაკავშირებულ ისტორიას. როგორც ცნობილია, დღეს პატრიარქის ბრძანებით სარეაბილიტაციო სამუშაოების შეჩერდა, რადგან როგორც პატრიარქი ამბობს, სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობდა იმ შეთანხმების დარღვევით, რომელიც საპატრიარქოსა და სახელმწიფოს შორის არსებობდა. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიც ახალი ამბების დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათალია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.